დროის მართვა და ემოციური ინტელექტი. მაღალი ემოციური ინტელექტის ადამიანები უკეთესად მართავენ დროს. მათ გაცნობიერებული აქვთ პრიორიტეტები, ისახავენ რეალისტურ მიზნებს და თავიდან იცილებენ პროკრასტინაციას. როცა ემოციებს აყვები, მეტად სავარაუდოა, რომ გაგიმძაფრდეს შიშები, ეჭვები, ნეგატიური საუბრები საკუთარ თავთან და თავი ვეღარ მოაბა დროის ეფექტურად დაგეგმვას. ამით შენი პროდუქტიულობა დაეცემა. თუ გინდა ისწავლო როგორ აიცილო დროის ქურდები, დარეგისტრირდი ტრანსფორმაციულ ტრენინგზე და გაზარდე შენი ემოციური ინტელექტი და შესაბამისად პროდუქტიულობა. გახსოვდეს, გაზრდილი პროდუქტიულობა უდრის გაზრდილ შემოსავალს. გელოდები 28 სექტემბრიდან. მოასწარი, 15 სექტემბრამდე მოქმედებს განსაკუთრებული შეთავაზება. დეტალები ლინკშია.